მოგესალმებით. დღეს 25 აგვისტოა. საქართველოში გლოვის დღეა. სამწუხაროდ დიდი ტრაგედია მოხდა შატილის გზაზე სარგებლობ შემთხვევით და მინდა დაავადებათა კონტროლის ცენტრის სახელით მიუსამძიმრო გარდაცვლილთა ოჯახებს და ასევე მთელს ჩვენს ქვეყანას. მოგახსენებთ მოკლედ ქვეყანაში ეპიდსიტუაციის შესახებ, ასევე გლობალურად რა ხდება, რა ტენდენციებია და რეგიონში. გლობალურად სიტუაცია ისევ და ისევ დაძაბული რჩება. ყოველდღიურ შემთხვევათა რიცხვი, ახალ შემთხვევათა რიცხვი COVID ინფექციის აჭარბებს 200,000. მთლიანად ინფიცირებულთა რაოდენობა უკვე 24 მილიონს უახლოვდება. თუმცა პოზიტიური ტენდენცია არის გარდაცვალების მაჩვენებლის კლებაში, რომელიც 7%-დან გაზაფხულზე ჩამოვიდა 3.4%-ამდე და ასევე პოზიტიური ტენდენციაა გამოჯანმრთელებულთა რაოდენობაში. მათი რიცხვი გახლავთ 16.360.000, რაც შეადგენს საერთო ინფიცირებულთა 69%-ს. ისევ და ისევ განსაკუთრებით მაღალია ინფიცირებულთა მაჩვენებელი ამერიკის შეერთებულ შტატებში, ბრაზილიაში, ინდოეთსა და რუსეთში და ამ 4 ქვეყანაზე მოდის ინფიცირებულთა საკმაოდ დიდი ნაწილი და თვითონ ჩვენს რეგიონშიც განსაკუთრებულად საყურადღებო სიტუაცია ჩვენს მოსაზღვრე ქვეყნებში, მხედველობაში მაქვს მე რუსეთი, თურქეთი, სასომხეთი და აზერბაიჯანი, სადაც ყოველდღიურ შემთხვევათა ახალ შემთხვევათა რაოდენობა რუსეთსა და თურქეთში ათასებით განისაზღვრება, რამოდენიმე ათასით 2-5 000 ფარგლებში და ახალ შემთხვევათა რაოდენობა ასეულობით განისაზღვრება სომხეთსა და აზერბაიჯანში. ასევე მნიშვნელოვნად დაძაბულია სიტუაცია ცენტრალური აზიის ქვეყნებში, მხედველობაში მაქვს მე ყაზახეთი, ყირგიზეთი, უზბეკეთი და ასევე ჩვენთან ახლო საქმიანი ურთიერთობით დაკავშირებული ეს ქვეყნებში, როგორიც არის ბელორუსი და უკრაინა. უკრაინამ თავისი უკვე დაინფიცირების მაჩვენებლით გადაასწრო ჩინეთს. რაც შეეხება საქართველოს, საქართველოში ჩვენ დღევანდელი დილის 9 საათის მონაცემებით გვაქვს 1429 დადასტურებული შემთხვევა სულ. აქედან ახალ დადასტურებული, ანუ დილის 9 საათისთვის გვაქვს 8 შემთხვევა. ერთი შემთხვევა უკავშირდება ლენჯერის კლასტერს, რომელიც მოიხსენება უკანასკნელი 3 კვირის განმავლობაში ყველაზე აქტუალური და ცხელი წერტილი იყო ქვეყანაში. მხედველობაში მაქვს მე მესტიის მუნიციპალიტეტის ლენჯერის თემი, სადაც უკვე 60-ზე მეტი შემთხვევაა დაფიქსირებული, როგორც უშუალოდ ლენჯერში და მესტეის მუნიციპალიტეტში, ისევე ლენჯერთან დაკავშირებულ უკვე ზემო სვანეთის გარეთ. მხედველობაში მაქვს მე როგორც თბილისი, ისე ქვეყნის სხვა რეგიონები, რომელთა შემთხვევებს კვეთა აქვს ლენჯერის კლასტერთან. ასევე 2 დადასტურებული შემთხვევის კონტაქტი გვაქვს დღეს. გვაქვს იმპორტირებული 4 შემთხვევა, აქედან 3 გახლავთ სატვირთო ავტომობილის ძღოლი და 1 სამედიცინო პერსონალი. სამწუხაროდ დღეს ქვეყანაში გვაქვს ჩვენ 19 გარდაცვალების შემთხვევა, რაც გახლავთ პროცენტი 1.33 მიასედი და გუშინ, ანუ 24 აგვისტოს სამწუხაროდ დაგვემატა 2 ახალი გარდაცვალების შემთხვევა. ერთი გახლავთ ქალბატონი 87 წლის, რომელიც დიდი ხნის განმავლობაში მკურნალობდა ერთ-ერთ კლინიკაში, იყო ძირითადად ხელოვნურ ვენტილაციაზე, ჰქონდა ბევრი მრავლობითი თამხლები დავადება და რომელიც გახდა სწორედ მისი გარდაცვალების მიზეზი. მეორე შემთხვევა, რომ 19 ლეტალური შემთხვევა, ასევე განვითარდა გუშინ შუადღისას, ეს გახლავთ ქალბატონი 67 წლის, რომელსაც 19 აგვისტოს დაუდასტურდა
COVID ინფექცია და ეს გახლდათ ოჯახური შემთხვევა, ოჯახში 4 წევრს დაუდასტურდა COVID ინფექცია და გახლდათ ეგრეთ წოდებული მესამეული კავშირი ლენჯერის კლასტერთან. Ეს ქალბატონი გახლდათ ასევე მძიმე მიმდინარე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი, რომელსაც ჰქონდა კოქსართროზი, ასევე მენჯბარძაყის სახსრის მოტეხილობა, რთული გადაადგილება ხდებოდა და გადაწყვეტილება იქნა მიღებული მისი სახლში დაკვირვების შესახებ მის ინფიცირებულ დასთან ერთად, რამე თუ თვითონ COVID ინფექცია მიმდინარეობდა უსიმპტომოდ. Სამწუხაროდ გუშინ დილას შემთხვევა გართულდა და გადაყვანის მიღებული იქნა გადაწყვეტილება მისი დის მიერ გადაყვანასთან დაკავშირებით და ვერ მოესწრო გადაყვანა, განვითარდა უეცარი სიკვდილი, რომელიც დაკავშირებულია დიდი ალბათობით ცხიმოვან ემბოლიასთან, რომელიც საკმაოდ ხშირი გართულება არის სწორედ მენჯბარძაყის სახსრის მოტეხილობის შემდგომი. Ზოგადად ქვეყანაში ეპიდსიტუაცია მართვადია, კონტროლს ექვემდებარება. Როგორც მოგახსენეთ, ბოლო კვირების განმავლობაში ჩვენ გვაქვს ერთეული შემთხვევები დაახლოებით 5, 6, 10, 15, 20-მდე, რომელიც კიდევ ერთხელ ხაზს უსვამთ, რომ რა თქმა უნდა საყურადღებოა, მაგრამ პანიკის საფუძველი არ არის, რადგანაც ისინი ქვეყნის ჯანდაცვის სისტემის მიერ კარგად იმართება და დროულად ხდება იდენტიფიცირება ყველა ახალი შემთხვევის და გადაყვანა სამედიცინო დაწესებულებაში სამკურნალოდ. მოგახსენებათ, რომ ქვეყანაში საკმაოდ გაფართოვებულია ყოველდღიური PCR ტესტირების რიცხვი. კერძოდ, ბოლო თვის განმავლობაში, ჩვენ ერთ თვის განმავლობაში საშუალოდ დღეში გვაქვს 4830 PCR ტესტირება, იყო დღეები, როდესაც დღის განმავლობაში იყო 5-დან 6000-მდე და მთლიანად ქვეყანაში მოყოლებული იანვრის ბოლოდან ჩატარებულია 350,000 PCR ტესტი. ამასთან ერთად პარალელურად მოიხსენებათ, აქტიურად მიმდინარეობს სწრაფი ანტიგენზე და ანტისხეულზე დამყარებული ტესტების გამოყენება ქვეყანაში, რომლებიც ძირითადად გამოიყენება საზღვრებზე შემოსულ მძღოლთა სწრაფი კონტროლისთვის. იქ ხდება კომბინირებულად ანტიგენზე და ანტისხეულზე დამყარებული სწრაფი ტესტის გამოყენება და ასეთი უკვე ქვეყანაში ჩატარებულია 224,000 და თუ ის მიიღება საეჭო ან დადებითი, რომელიმე ანტისხეულზე, მაშინ ის პიროვნება, იტესტება უკვე PCR ტექნოლოგიით. ამასთან ერთად გაფართოებული ტესტირება დღეის მონაცემებით მიმდინარეობს რამოდენიმე წერტილში, განსაკუთრებით ეს ხდება მესტეის მუნიციპალიტეტში, სადაც უკვე ხვალდა ზეგ ძირითადად უმთავრდება საკარანტინო ვადა იმ პირებს, რომლებიც იყვნენ თვითიზოლაციაში ან კარანტინში. უმრავლესობა მათი უკვე 80-85%-ში ჩატარებული აქვს განმეორებითი ტესტირება და ყველა უარყოფითი იყო და დატოვეს მათ საკარანტინო სივრცეები და დარჩენილ 15-20% დღეს და ხვალ ჩაუტარდებათ და შესაბამისად დიდი იმედი გვაქვს, რომ იქაც უარყოფითი იქნება და დატოვებენ საკარანტინო სივრცეებს. პარალელურად დაახლოებით 60% ლენჯერის მოსახლეობის ხელმეორედ გაიტესტა. მოახსენეთ იმის შესახებ, რომ ჩვენ ჰქონდა იქ 7 ადგილობრივი და ლენჯერთან დაკავშირებული კიდე 4 შემთხვევა განმეორებით ტესტირებისას და შესაბამისად ამ ადამიანებზე მიმდინარეობს სამედიცინო მეთვალყურეობა. ასევე ინტენსიური ტესტირება მიმდინარეობს შავი ზღვის სანაპირო ზოლში, ბათუმსა და ქობულეთში და ჩაერთო ასევე გუშინდლიდან შეკვეთილის სამედიცინო დაწესებულება, სადაც ჩატარებულია ამ 3-4 დღის განმავლობაში 342 ტესტი. ესენი არიან ნებაყოფლობით, ვისაც უნდა, ვთქვათ, ბათუმის ან ქობულეთის ბულვარზე ჩაიტაროს ტესტირება და ასევე ბულვარის გასწვრივ კაფებარებში მომუშავე პერსონალი. როგორც მოგახსენეთ, 350
Testireba chatarebuli, ცოტა ხელი შეგვიშალა აჭარაში ბოლო დღეების განმავლობაში წვიმიანმა ამინდებმა და შესაბამისად არც ერთ შემთხვევაში არ იყო დადასტურებული დადებითი შემთხვევა. Კიდევ ერთხელ რეზუმეს სახით მინდა მოგახსენოთ რომ ქვეყანაში დღევანდელი მონაცემები ეპიდ სიტუაცია სრულად კონტროლირებადია, ანუ ექვემდებარება სრულად მართვას და სარგებლო შემთხვევით და კიდევ ერთხელ მოუწოდებ მოსახლეობას რომ რა თქმა უნდა საქართველოს დღეს გამოიყურება გარკვეულ უაზესად ჩვენს რეგიონში და ასევე შემიძლია ვთქვა ევროპაშიც, მაგრამ ეს არავითარი დამშვიდების საფუძველს არ გვაძლევს. Რამე თუ კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, რომ მთელ მსოფლიოში და რეგიონში ჩვენს ირგვლივ ეპიდ სიტუაცია არასახარბიელოა. Ამიტომ ყოველგვარი შემსუბუქების პოლიტიკის განხორციელების დროს ასეთი მატება, რაც დღეს ჩვენ გვაქვს, ყოველდღიური შემთხვევების პროგნოზირებადია, მაგრამ ამ ფარგლებში, რა თქმა უნდა, მატების ამ ფარგლებში სიტუაცია სრულად კონტროლირებადია. Არავითარი პანიკის საფუძველი არ არის, მაგრამ ყველა ის რეკომენდაცია, რასაც ჩვენ მუდმივად საუბრობთ, აუცილებლად დასაცავია. პირველ რიგში ხაზს უსვამ პირბადე, როგორც ყველაზე კარგი დაცვის საშუალება. დახურულ შენობებში, ასევე ღია სივრცეში, თუ დიდი თავშეყრებს აქვს ადგილი. დისტანციის დაცვა, მეტრი, მეტრ-ნახევარი, ნუ რა თქმა უნდა უკეთესია 2 მეტრი. Და პირადი და საზოგადოებრივი ჰიგიენა, ხშირად დამუშავება ხელების სხვადასხვა სანიტაიზერებით. ამავე დროს ყველანაირი დიდი თავშეყრის თავის არიდება. Იქნება სადღესასწაულო სუფრები, სადღესასწაულო თავყრილობები, თუ ღმერთმა დაგვიფაროს და ჭირის სუფრები და შესაბამისი შეკრებები. Დროებით ამაზე ჩვენ თავი უნდა შევიკავოთ, იმიტომ რომ ყოველგვარი დიდი შეკრება არის მომატებული რისკი ქვეყანაში ინფექციის შემდგომი გავრცელების. თუ ჩვენ ყველაფერს ამას დავიცავთ, დარწმუნებული ვბრძანდებოდეთ, რომ ჩვენ როგორც აქამდე შევაკავეთ ინფექციის გავრცელება და ფართომასშტაბიანი ეპიდემია ქვეყანაში, ეს პროცესი დაახლოებით ამ ჩარჩოებში გაგრძელდება.